შენ ხარ კოსმიური ქალი. სხივმოსილი სინათლის ქმნილება აბსოლუტის. ედემის ბაღის უნაზესი ყვავილი, უნატიფესი ორქიდეა. ეთერული ნატიფი ქსოვილის ყველა ფერებით მოლივლივე. შეიგრძენი შენი სიდიადე და დაინახე შენი მარადიული უმაღლესი არსი. სამყაროებს რომ ბადებს და სინათლეს ამრავლებს. შენი თვალები ჭეშმარიტების მწვერვალს ჭვრეტენ. შენი კანი საოცრებათა სიოს შეიგრძნობს. შენი გული ფეთქავს კოსმიური უმაღლესი ჰანგების რითმში. შენ უკვე იცი, შენ უკვე გამოსცადე თუ რას ნიშნავს იყო ქალი სამყაროში, მაგრამ თუ იცი და ხედავ სულიერი თვალით თუ რა მშვენიერია შენი გზა. შენ არ შემსდარ ხარ, როდესაც ეს სხეული აირჩიე, მერწმუნე, უნატიფესო ქმნილებავ, შენ იცოდი რა გზასაც ირჩევდი. შენს არჩევანს უძლიერესი საფუძველი აქვს. შენი მიზნები და სურვილები კი ზუსტია და კონკრეტული. შენ ხარ ქალი და შენს სხეულსა და გონებას შეუძლია მოქცეს ის გამოცდილება, რომელსაც ესწრაფვი. შენ გიჩნდება კითხვა, კი, მაგრამ რატომ არ მახსოვს ეს მე? განა შესაძლებელია დამევიწყებინა ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და სამყაროსთან ურთიერთობისთვის უმთავრესი ინსტრუმენტის, საკუთარი სხეულის არჩევანი. დიახ, ეს შესაძლებელია და ეს სინამდვილეში კარგია შენთვის, რადგანაც ასეთნაირად ყოველ წამს ყველაფერი ახალია შენთვის და ყოველ მომენტში ახალ საოცრებებს ეზიარები შენი სრულყოფილი ფიზიკური ჭურჭლის მეშვეობით. შენ კიდევ უფრო ღრმად შეიცნობ და იკვლევ შენი სხეულის თვისებებს, მის შესაძლებლობებს და მასთან ერთად სამყაროს უსასრულობას, რადგანაც სწორედ შენი სხეული არის სამყაროს განუყოფელი ნაწილი, მისით ვლინდება და მისით ვითარდება. ამ განსხეულებაში სულიერი მეხსიერების დაკარგვა შენთვის მხოლოდ დროებითია. დადგება დრო, როდესაც ძალიან ნაზად, თანდათან შენ გაიხსენებ ყველაფერს, რაც დაგეგმე შენი სულიერი გამოცდილებისათვის. იყავი მოთმინებით, საყვარელო ვარსკვლავად ასულო. სამყაროში ხომ ყველაფერს აქვს თავისი დრო და მომენტი. შენი ქალური საწყისის დავიწყების ბნელ ღამეს ამომავალი მზის მანათობელი სხივები შეცვლის. საკუთარი გაფურჩქუნის მოლოდინში ბევრი ცხოვრება გამოგივლია. ფიზიკური სხეულის სიმძიმეს გრძნობდი. ბინდში დაბნეული მიიკვლევდი გზას და ელტვოდი სინათლეს, რომელსაც გრძნობდი შენი ბრძენი გულის სიმებით. და აი, ირიჟ-რაჟა, დადგა ის განთიადი, რომლის მოციმციმე ათინათიც ოცნებებს გინათებდა მარტოობის ღამეებში.. რომელსაც შეიგრძნობდი ხელის გულებით, როცა იწმენდდი ცრემლებს, პასუხებად მომდინარედ, მაშინდელ დაუსრულებელ შეკითხვებზე შენი ბედის გზისა და სულიერი მისიის შესახებ. კოსმიურო ქალო, სამყარო ასრულებს შენს ყოველ აზრს საკუთარ ბედნიერებაზე, ნებისმიერი ადამიანის ბედნიერებაზე. შენ მისი მეუფე ქალღმერთი ხარ და ის ავლენს ყველაფერს შენში ჩასახულს. და განა შეუძლია შენს გვირგვინოვან გონს, ღვთიურ ერთიან ცნობიერებას, რომელსაც შენით ატარებ, აბადოს რაიმე შეუსაბამო თავისი მბრძანებელი დედოფლისათვის. შენი არსი ხომ წმინდაა და უმანკო და არ აქვს ადგილი მასში არანაირ ცოდვას და არც ტანჯვით გამოსყიდვას. მიეცი ნება შენს უმაღლეს სულს დაგანახოს შენი მარადიული ჩაუქრობელი სინათლე და მიეცი შენს თავს ნება მისი დანახვის. და მაშინ შენი სიყვარულით გახსნილი გულის ნებართვით იხილავენ შენი თვალები მარადიულ საწყის სინათლეს და შენი სასო წარკვეთილი გონი კი გაფრწყინდება შენი სიწმინდით და სრულყოფილებით. შენ ხარ ქალწული მარადიული, განთიადის სხივს ჰგავს შენი ნათება, ნებისმიერი პლანეტის და გალაქტიკის ჰორიზონტს ანთებ, რასაც კი შენი სულის სხივი მიიახლება. შენ ვერავინ მიგიწვის წინ, თუმცა შენ თავად წარიმძღვარებ მთელ სამყაროებს მარადიულ აღმაფრენაში. გიხაროდეს შენი დედაუფლის მისია, მასშია მთელი მსოფლიოს ხსნა, მსოფლიოსი ასე ზრუნვით რომ შემოჰხვევიან შენი მშობლიური, ნაზი, დედური ხელები. მადლიერი იყავი ღვთიური გონის, ეს სხეული რომ მოგიძღვნა რუდუნებით, იმედით, რწმენით, რომ სწორედ შენი გულის გავლით, შენი მეშვეობით, შენი ძალით შესრულდება მისი ურყევი მარადი ნება. შენ განფენილო უსასრულო დროთა ფენებში, შენით მოხდება კოსმიური სივრცეების აღდგომა და საწყის სინათლეში მათი ამაღლება. მაშ იყავი მზად ჭეშმარიტების შესაცნობად და ყველაზე საკეთილდღეო მოქმედებების შესასრულებლად. საყვარელო, მაშინაც კი, როცა შენი გონება ეჭვებშია, დაბინდულია და არ ესმის შენს ანგელოზთა ნეტარი გალობა, მაშინაც კი შენს გულს არ ეხება არაფერი ამქვეყნიური. ის წმინდაა და ყოვლისმცოდნე. მასში მთელი შენი სიხარულია და შენთვის ღვთით მონიჭებული დაბადებიდან თანდაყოლილი ზეუნარების საუნჯე. გაიგონე შენი გულის ჟღერადობა, სამოთხის ბაღის ულამაზესო ფრინველო. ეს შენთვის ადვილზე ადვილია, რადგანაც თავად ხარ ეს გული, თავად ხარ სიცოცხლის გაყვავილება და მთელი არსებული სიყვარულის წყარო. დადგა დრო,. მიეახლო წმინდა საკურთხეველს, სადაც შენი სულის ღვთიური ბრწყინვალე ლოტოსი მარადიულ გაფურცქმნის პროცესს განიცდის. იყავი მზად, სულ მალე საკუთარი ამაღლებისათვის და ნეტარი გაერთიანებისათვის საწყისთან, სადაც შეიცნობ და დაინახავ შენს თავს და ყველა არსებას თავის ჭეშმარიტების სინათლეში, ადრე დაფარულში შენთვის. და როცა ამაღლდები, იფრწყინე მუდამ შენი არსების თვალისმომჭრელი ნათებით, რომელიც ისეთივე წმინდაა და ძლიერი, როგორც ათასობით ყველაზე მანათობელი მზე.